მოგესალმებით მეგობრებო, თქვენს წინაშეა ჩემს მიერ ფოტოხაფანგით გადაღებული კადრები. თბილისთან ახლოს შევარჩიე ლოკაციები, სადაც ტურას გავრცელების არეალია. დავაყენე კამერები და შედეგმაც არ დააყოვნა. ჩემს კამერებში მალევე გამოჩნდა ტურა. თავდაპირველად მხოლოდ გადაადგილებებს ვიღებ. შემდეგ ვაიძულე კამერებთან მეტი დრო გაეტარებინათ და კამერის წინ დავდე საკვები. თბილისის შემოგარენში დაახლოებით 6 ლოკაციაზე გადავიღე ტურა, მელა, გელი, ტყის კატა, კვერნა, ენოთი, მაჩვი, მაჩვს ღარბა. საინტერესოა თქვენი აზრი, რას ფიქრობთ, რამდენად არის ჩვენს ირგვლივ მომრავლებული მტაცებელი და რა არის ბალანსისთვის სწორი გზა. ახლა კი ამ ვიდეოში ვისაუბრებ ტურაზე. ტურა საშუალო ზომის მტაცებელია. მისი სხეულის სიგრძე საშუალოდ 70-80 სანტიმეტრი, ხოლო წონა 8-დან 15 კილომდე მერყეობს. ბუნებაში მისი სიცოცხლის ხანგრძლივობა 8-10 წელია. საქართველოში გვხვდება თითქმის ყველგან. ბინადრობს ჭალებსა და მთის ძირების ტყეებში, ბუჩქნარებში და წყალსატევებთან ახლოს. იკვებება უმეტესად თაგვისებრი მღრღნელებით, ბურდღლებით, ქვეწარმავლებით, ჭამს ლეშს. ტურას საკვებ რაციონში ასევე შედის ხილი და კენკრა. განსაკუთრებით ანადგურებს მიწაზე მობინადრე ფრინველებს და მათ კვერცხებს. სქესობრივად მწიფდებიან სიცოცხლის მეორე წელს. მაკეობა 60-63 დღეღამე გრძელდება. შობს 4-6, იშვიათად 8-მდე, უსუსურ და თვალაუხილავ ლეკვს. ტურა აქტიურია ძირითადად ღამით, თუმცა ფოტოხაფანგის კადრები გვაჩვენებს მის აქტიურობას დღის საათებშიც. ტურას ბუნებაში ყველაზე დიდი მტერია მგელი. ტურა და მგელი, კონკურენცია და მტრული თანაარსებობა. მიუხედავად გენეტიკური სიახლოვისა, ეს ორი სახეობა ერთმანეთისთვის კონკურენტსაც და მტერსაც წარმოადგენს. მგელი და ტურა ერთსა და იმავე არეალში ცხოვრობენ და ნაწილობრივ ერთნაირ საკვებზე არიან დამოკიდებული. ორივე იყენებს პატარა ძუძუმწოვრებს და ლეშს, რაც მათ შორის კონკურენციას აძლიერებს. მგელი, როგორც უფრო დიდი და ძლიერი მტაცებელი, იკავებს ფართო ტერიტორიას და აქტიურად იცავს მას. ტურა შედარებით სუსტი სახეობაა, იძულებულია მოერგოს გარემოს, მოერიდოს კონფლიქტს და ხშირად გადაადგილდება ადამიანებთან ახლოს. რეგიონებში, სადაც მგლის რაოდენობა შემცირებულია, ტურას პოპულაცია სწრაფად იზრდება, რაც ხშირად იწვევს ფერმერულ ზიანს და დაავადებების გავრცელების რისკს. მათ შეუძლიათ ძაღლთან შეჯვარება, რაც საფრთხილო და დასაფიქრებელია ცოფის გავრცელების კუთხით. ინტერნეტ სივრცეში არის ინფორმაციები ტურას თავდასხმის შესახებ, როგორ ესხმიან თავს შინაურ ცხოველებს, ფრინველებს. რაც არ უნდა სამწუხარო იყოს, ფიქსირდება მათი თავდასხმის ფაქტები ადამიანებზეც. მე მინახავს კადრები, როგორ დადიან დასახლებულ პუნქტებში, რაც დამეთანხმებით საშიშია ადამიანისთვის. ჩვენთან ტურაზე ნადირობის გავრცელებული ხერხია მდევრებით ნადირობა. ტურა დღისით ხშირად ბუჩქნარს აფარებს თავს, თუმცა მისი მძაფრი სუნიდან გამომდინარე, ძაღლებს მათი პოვნა არ უჭირთ. ტურა საკმაოდ ფრთხილი ცხოველია, აქვს კარგად განვითარებული სმენა და ყნოსვა. აქედან გამომდინარე, მასზე ნადირობისას აუცილებელია მაქსიმალური სიჩუმე. აქვე უნდა აღვნიშნო, რომ ტურაზე ნადირობა საქართველოს კანონმდებლობით აკრძალულია. ეს კიდევ ერთი მიზეზია იმისა, რომ ტურა საკმაოდ სწრაფად მრავლდება. ვფიქრობ, უნდა მოხდეს მათი რაოდენობის ხელოვნურად შემცირება.
მეგობრებო, ეს კადრები გადაღებულია ფოტოხაბამით და გვიჩვენებს, რამდენად ახლოს ცხოვრობს ველური ბუნება ჩვენთან.